თვითონ მიკვირს როგორ ავარ. ნეტავი დროზე წავსულიყავი მეთქი. ვერ მიბატოვე. შეხო ხარ გამოსული აქ ოლიმპიადაზე? მეცა ვარ გამოსული ამ იმაში კულტურის სახლში. მე მამღერეს აცაბაცაცია და იმის ოლიმპიადა რა მაგარი რო იწვია მე მგონი ბიჭო ნახე რა მაგარი სიმყიფე შიდა განათლება. ამ სიმაღლეა შეხედე სიმაღლეს. ქვერცეც ხონდა აგერა უკვე? ეს იყო შემორჩენილი. აბსოლუტურად ყველაფერი ხონდა. რა გამოიწვია იცი ამის არ დაშლა რომ ისეთი აშენებული იყო უბრალოდ ვერ დაიშალა ფიზიკურად ვერ დაშალეს და მეტი სხვა არაფერი არ გქონდა არაფერი არ იქნებოდა არა ხალხმა არ დააკმო ამას თავის დროზე აბარა ნახე რა უქნიათ არა ფარდები ეგია საერთოდ მე არ დამხვედრია ფარდები არა ხო არა მე 91-ში დავიწყე აქ მუშაობა 91-ში და ფარდები არაფერი არ დამხვედრია. გაძარცული იყო მთლიანად, მარტო სკამები დამხვდა და სკამები არის შენარჩუნებული, უბრალოდ რემონტი უნდა და ყოველდღიურად გავაღებთ ოთახს ვინმე თუ მოვიდა დავხვდებით ახალგაზრდამ თუ შემოიხედა მიცემთ პასუხს ვისაუბრებთ მარტო ვარ ხო? მარტო ვარ Au. Agingrebia. Haris. Sunani makatimeshi didapo. ეს ისტორიული სცენა, ისტორიული. ეს ერთი კარგი ხალბატონმა წამიყვანა ლექსპაის საშუალო სკოლიდან მარტვილში. ესტონელი ვარ, მითხრა. თითა იმის გამზდევს ვენაცვალე, რა კაი კალი იყო. ეხლა რომ ახსენდება ხელზე ვეამბორე ისე გაუხარდა ბოლოს რომ სადაგსვა შენი ტირნე სად მეკიყვანა ქართველი რო ყოფილიყო სხვანაირად მიიღებდა ძალიან კარგად დამუხტა ბევრი კინოსახურებლად არ მოდიოდა უყვარდა გოგონა და იმის სანახავად მოდიოდა სტუმარი და მასმიძელი ყველა კარგად
5-ნი ვიყავით. მე დავიწყე მუშაობა აქ სპეციალისტად. შემდეგ კულტურის სახლის დირექტორად დამნიშნეს, იმიტომ რომ შეიცვალა სტრუქტურა სხვანაირად და მუშაობდი დირექტორად. შემდეგ 10 წლის შემდეგ, ესე იგი რომ ვიმუშავე 10 წლის შემდეგ, გაუქმეს ეს და დავჭით 2. კულტურის ცენტრის ხელმძღვანელი და სპეციალისტი. ასეთ თანამდებობა გქონდა. ამის შემდგომ გაუქმდა ეს ყველაფერი და ახლა ვარ სპეციალისტი. ხედავ ახლა რა უქნიათ? 2 იყო მოხდა. დიდი კიბეები გქონდა 2 ასეთი, სულ დიდი კიბეები მომიხსნეს ის და აბა, სადა მოხსნეს და წაიღეს. გასაშლელი იყო 2 ასეთი, სულ დიდი. ამის რემონტი უნდათ, ხო გითხარით და სუგდიდიდან მოვიდა 10 კაცი. შენ არ იყავი მაშინ. ისინი იყო ნაციონალები. იქ უნდა გაეკეთებინათ 1, 2, 3 ოთახი. ფული იყო გამოყოფილი ამისთვის. იმან წაიღო ჯანაშია მჭყონში. ხო, დეპუტატი იყო და თავის სოფელში წაიღო იქ დაგტოვა აქ ჩვენ. აქ შეიძლება კინოსახლის გაკეთება, იმიტომ რომ ჩვენ რაიონთან ახლოს ავართ ძალიან. ტრანსპორტით მოძრაობს, ხო მოძრაობს ტრანსპორტი დადის, ახალგაზრდები ყველა მოვა და ყველა უყურებს. მეტავი გაკეთდებოდეს რაღაცა. ეს რომ გააკეთოთ 3 მილიონი გინდა. 3 მილიონამდე ჯდება სკოლა და ამას 3 მილიონი იყოფა. ვის უკეთებენ მაგას ბავშვები არ აყავთ და. ამა ყველაზე კაი არის კერძენესტოს ვიცე სახელმწიფო. გადასცეს ერთმანეთს და ჩათოს ინვესტიცია უნდა. თქვენი შეწუხება გამობედინა იმ სასიკეთო ძრებმა, რომელსაც ახორციელებს დღევანდელი ხელისუფლება, მუნიციპალიტეტი და საკრებულო. ნაგვაზაოს ცენტრს ამშვენებს არქიტექტურის ერთ-ერთი შესანიშნავი უნიკალური ძეგლი ნაგვაზაოს კულტურის სახლი. რაც ჩემზეა დამოკიდებული, ყველაფერს ვაკეთებ. მთლიანად შენარჩუნებულია 400 ცალი რბილი სავარძელი მაყურებლის დარბაზში. ყველა ღირსშესანიშნავი ღონისძიებლა მთელი რაიონის მასშტაბით ნაგვაზაოს კულტურის სახლში ტარდებოდა. ტრადიციების მქონე სოფლის ახალგაზრდობა აქვს დიდი თხოვნა. ნაგვაზაოს კულტურის სახლი ანხორციელებდეს თავის სტატუსს. ვთხოვთ დამეხმაროთ იმაში, რომ მქონდეს ნორმალური სამუშაო ოთახი, გამხსნა სხვადასხვა წრეები, რომ მთლიანად იქნება დატვირთული და დაკომპლექტებული ამ წრეების ხელმძღვანელებლად კი ადგილობრივი ინტელექტუალები მზად არიან ენთუზიაზმზე იმუშაოთ. პირადად მე ძალას, გამოცდილებას და ენერგიას არ დავიშორებ იმისათვის, რომ ხარში ამოვიდე ადგილობრივ მცხოვრებლებს, გავითვალისწინო და განახორციელო თქვენგან მიღებული დირექტივები და ნაგვაზაოს კულტურის სახლს დაუბრუნო ძველი სახელი. ადრესემით ნატო ვერ ლაშეთ. ესეთი რამდენი მაგ გზავნით. ისტორიული შენობა და როგორ უნდა გადააკეთოთ, რომ დავია შეიძლება მე და დაყოლი ბასენი და აი მან ღია სახურავი რო გადახსნა. კლიანად და შუშა რო გაუშვა, აი ჩოვლებრივად ღია წარმოგარი დიდი ბასენი გამოვა თავის ყველაფერს. ყოველთვის ობიექტიც კაი იქნება, ანუ კიოტოს თეატრი როგორც არის ისე რა. იშვიათად მე რომ არ მოვიდე. ან დავიბარებ, ან ვიტყვი რომ ვერ მოვდივარ, აუცილებლად. იმოვატყო ახლა თავმოვიტყო. სანამ შენობა იქნება? ამ შენობა იქნება, რა ვიცი, აბა რა იქნება, არ ვიცით, გაურკვევლობაში ვარ. მაინც ადამიანი მედიცოცხლოს ხო იცი. ნახოთ რა იქნება. იქნებ რაღაც იქნებ შეიცვალოს, იქნებ. არა, უბრალოდ იმიტომ რომ ჭირდება, რომ ეს რაც არის ესეც რო შეინარჩუნოს, თორე ამასაც განადგურებენ რა. გიო, მუსიკაც ხო გაქვთ? მუსიკალური ჩარტი, აბა.
ეს იყო ეკრანი, აქ იყო შესასვლელი, წინ იყო სალაროები, აქ იყო პარტერი და იქ იჯდა კინომექანიკოსი და იქიდან უშვებდა კინოს პროექტორი და იქით. ეს შენობა სავარაუდოდ აშენებულია გასული საუკუნის პირველ ნახევარში. ფუნქციონირებდა როგორც საუკეთესო კინოთეატრი. ალბერტიტობის ჟამს ეს დაიკეტა, გახდა უფუნქციო. შევიძინეთ აი ყველასგან მიტოვებული, ძალიან ისეთი ამორტიზირებული შენობა, საკმაოდ მაშინ ძვირად ღირებულ თანხად და ნელ-ნელა მივიყვანეთ იქამდე, რასაც დღეს თქვენ წარმოგიდგენთ და გიჩვენებთ.